საქართველოში ავტომობილების დგომა გაჩერების წესების დარღვევაზე ჯარიმები გაიზარდა. ქუთაისის საკრებულოს ხდომაზე ერთ-ერთი მთავარი საკითხი სწორედ გაზრდილი ჯარიმები გახლდათ. საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის თქმით, ქალაქში ბევრი რამ კეთდება და პარკირების საკითხი მოსაგვარებელია. ტროტუარზე ქვეითებისთვის უსაფრთხოების მიზნით არასწორად დაპარკინგებული მანქანის მძღოლი შესაბამისად დაჯარიმდება. Imaszutkę gamicie toaleta trotuarze kawu, sausa vesta. Kazu kumia sabu jest, kwesa swasat, trotuarze jest zadan bilbashosa samatono saodzade gami. Baushis gadadis, kamis gadadis, mogoche. Amito imash tsotri tsotri yastiraj gema. Es khola perigo mami chirosta. Amish khola udana imash chirosta. Peizanari akha. Engori. Dabeori. Raaketseba ქალაქში. და რომ მიგაკეთებია მაგალითად, თქვა სადაც ცენტრალური ქუჩები თავის მოდივლები, რა არის მოუწესი, რა არის მოუწესრიგებელი. მაქსიმალურად შეიძლება ქალაქის ძროებია. ჩვენი გუნდი და სახელმწიფო გუნდი აბსოლუტურად ქალაქში იყოს არჩევნად მოუწესრიგებელი მოდივლების ქუჩებით, რეკრეაციული ზონების და ასე შემდეგ. და ძალიან ბევრი რამ კეთდება, ძალიან ბევრი გაკეთებულია და რაც მეც დაინახავთ ამას და იტყვით ვით უფრო გეიღებთ ადამიანების ხარჯებზე. ყველაფერს შავფერში დახატვა ნამდვილად არ გინდათ, არ არის მოგებიანი. თორემ ნაჩვენებების დროს ჩვენ გვახსოვს ციხე პარკები რო ქონდა და პატარა ბავშვი მოიწოდა, მაგრამ ისინი გადაუყარია წეჭერებს. ბავშვები ამბობენ, მაგრამ გადაუყარია წეჭერებს. ასე თვალსაჩინო გამოგეკეთ წინასწარ ვაფრთხილებ და ამიტომ გაიზარდა დიახ, იმიტომ რომ ახლა ვერ მიიღო შედეგი. და უნდა მიიღოს შედეგი ადმინისტრაციული ჯარიმი. ჯარიმების გაზრდის საკითხს ეხმიანება ერთიანი ნეიტრალური საქართველოს იმერეთის ბიუროს ხელმძღვანელი ალეკო ახალაძე და მოქალაქე ქუთაისიდან. ნანახი ვაკ იმის რომ უკვე ბოლო წლების განმავლობაში საკმაოდ გაიზარდა თუნდაც სიჩქარესთან დაკავშირებითაც, მაგრამ ვერ ვიტყვი რომ პრევენციამ თქვა შედეგი გამოიღო და ძალიან ბევრი შემთხვევები ხდება. თქვა რომელიც თქვა ლეტალური დასასრული მთავრდება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ამ კუთხით კიდევ ამბობ, მე მივესალმები თქვა გამკაცრებას, მაგრამ დანარჩენი ახლა კიდევ ამბობ, ახლა მანქანის გაჩერება, ახლა გუშინ წინ იყო საუბარი იმაზე თქვა, რომ აი კარგი არის, როდესაც თქვა აღგზავნებთ ტროტუარებზე თქვა მანქანის და იქნება ჯარიმები, გარკვეული სანქციები ხო მანქანის დაყენებას. თუმცა მე გავაჟღერე კიდევაც ჩემს პოსტით, რომ უпроსოდ კომენტარში რომ ქუთაისში სამწუხაროდ გაკეთა ძალიან ცუდი ტენდენცია და თუ გნებავთ თქვენს ნახეთ ძალიან ბევრი ქუჩები არის დავიწროებული. რა იყო ადრე და როგორ არის ახლა? ანუ ქუჩების დავიწროება მოხდა ტროტუარების უფრო მეტად კომფორტული სახის მიცემისთვის და გაფართოვდა ტროტუარები. და რა ხდება? მანქანა რომ მიაყენო გვერდით, ფაქტურად ქმნის საცობს. ამდენად ეს უკვე ხელოვნური ბიძგია იმისკენ რომ შეიძლება თქვათ მოხდეს ეს პრევენცია კი არ არის, შეიძლება მოხდეს და ყველაზე მთავარი ძალიან დიდი ხაფანგები არის ავტობანებზე. მეგობარი წუხდა და ერთი აი უთხარიო ესეთი რაღაცა სულ 2 დღის განმავლობაში წინ მივდიოდიო ზუგდიდში დადის ეს კაცი ძალიან წყნარად ყოველგვარი პრობლემის გარეშე და მომივიდა ჯარიმა. მაშინ როდესაც მე ჩქარა არ წავსულ ვარ. უარესი ადამიანს მოვიდა 300 ლარი დაჯარიმება, მივიდა უთხრა ერთი ამომიღეთო ეს ყველაფერი ჩანაწერები და გაუქმეს. ასე რომ აი ეს ხაფანგები და აი ეს საკითხები რისთვის კეთდება და ვისაწყობს მე არ ვიცი. თუმცა კიდევ ამბობ, თუ ეს შეგნებულად არის იმისთვის რომ ხალხი გაღიზიანდეს ხელისუფლებაზე, ფიქრობ რომ ხელისუფლებამ ამას ყურადღება უნდა მიაქციოს. ჯარიმები გაზრდილი უნდა იყოს საპარკინგო ადგილები, რაოდენობა მომატებული და როგორც ევროპაშია პარკინგები გაკეთებული, ისეთ უნდა გაკეთდეს. ფაქტობრივად ქალაქში ვერ შემოხვალ და ვერ დააყენო მანქანას. ასე გამოდის. მოვედი ახლა ისე დარღვევით ვიყენია მანქანა. ანუ პრობლემაა ქალაქში მანქანის დაყენება. პრევენცია რა თქმა უნდა არა, ახლა რა ვიცი, შეიძლება ბიუჯეტს არა, უფრო ხალხი უნდა საზოგადოებრივ ტრანსპორტში გაუშვან, ალბათ რა ვიცი. მე ასე ვფიქრობ რა. საზოგადოებრივი ტრანსპორტი კიდე მოუწესრიგებელია და დანიშნულების ადგილზე ვერ მიხვალ დროზე, რა თქმა უნდა. და კომფორტის არ არსებობს შესაბამისად და სისუფთავეს. ასე აქაც და ასეა თბილისშიც. გამოსავალს რა შეხედავთ? გამოსავალს როგორც ევროპაში მივაძოთ და ევროპაში და გავაკეთოთ.
მოაწესრიგოთ საზოგადოებრივი ტრანსპორტი და გავაკეთოთ საპარკინგი ადგილები. ჩვენ არ ვარ დიდარი ქვეყანა და ისე გონია რომ ხედავთ რასაც ხედავთ მანქანები დარბის ხალხი და ბევრი ფული აქვს ვფიქრობთ, მაგრამ არა აქვს ფული, ადგილი არა უბრალოდ ვერ ვაყენებთ მანქანებს. და საზოგადოებრივი ტრანსპორტი არაა მოწესრიგებული რომ ტრანსპორტი ჩაჯდეს ხალხი. პროკურატურამ პოლიციელების მიერ სამსახურებრივი უფლებამოსილების ძალადობით გადამეტების ფაქტზე 6 პირი დააკავა. 27 მაისს ქალაქ გორში ბრალდებულებმა დაზარალებულების დაკავებისას ძალადობით გადაამეტეს სამსახურებრივ უფლებამოსილებას. განხორციელებული ძალადობის შედეგად არსებითად დაირღვა დაზარალებულის უფლებები, ამასთან დაზიანდა მისი ჯანმრთელობა. დანაშაული 5-დან 8 წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. დაზარალებულის ადვოკატის ლაშა ტყეშელაძის განცხადებით პაპუნა ლოცულაშვილის მიმართ ფიზიკურ ძალადობაში გაცილებით მეტი პოლიციელი მონაწილეობდა, ვიდრე დაკავებულები არიან. მისი თქმით, 6 სამართალდამცავის დაკავება საკმარისი არ არის, ამასთან ის მუხლის კვალიფიკაციის შეცვლას ითხოვს და აღნიშნავს, რომ გამოძიება წამების მუხლით უნდა შეიცვალოს. ამასთან გამოძიება დაწყებულია პაპუნა ლოცულაშვილის მიმართაც სისხლის სამართლის კოდექსის 353 მუხლით, რაც პოლიციელის მიმართ განხორციელებულ ძალადობას გულისხმობს. აპოლონი შემოიყვანეს გუშინ ღამის 2 საათსა და 10 წუთზე შემოვიდა თვითდინებით პაციენტი აღენიშნებოდა ტკივილი კისრის მიდამოში და თავის არეში და ზოგადი დაჟეჟილობის კლინიკური სურათი იყო. დაუდგინეთ, რომ პაციენტს აქვს თავის ზედაპირული ტრავმა, ამავე დროს აღენიშნებოდა გულმკერდზე მარჯვნივ მეორე ნეკნის მოტეხილობა და მარჯვნივ სხივმაჯის სახსრის დაჟეჟილობა და ღვრძობა. შედარებით უკეთესად არის, მაგრამ ნეკნი აქვს გატეხილი, ეს ხო გამოცხადდა, იციან ყველა. შინაგანი დაზიანება არაფერი არ აღინიშნება, მაგრამ გარეგნულად რა ვიცი და ლურჯებები აქვს, სისხლჩაქცევები აქვს. აშკარაა რომ ძალიან მაჯრაკნაცენია. ხო ჩანს რომ ის მუშტებით კი არ ცემენ, წიხლებით ცემენ. ეს მისაზღავი ვისაც რა ეკუთვნის აი ეგრე. მე მაგას ვიტყვი. დააშავეს აგოს პასუხი, გინდა პოლიციელი იყოს, გინდა ჩემი შვილი იყოს. ვინლობთ რომ არ ველაპარაკოთ, არ გაღიზიანდეს, არ განერვიულდეს. გულფრთხილდები მის ნერვებს მაქსიმალურად და იმიტომ არ გამოვიქეც და არ წამოვედი მაშინვე გორში რომ ეს ბავშვი ცოტა განიწვირთოს დაუწყნარდეს ეს ნერვები. გამოძიება რო დაიწყეს პაპუნას ეს არის სრული კომედია და პროკურატურას ვთხოვ რომ დაუყოვნებლივ შეწყვიტოს აღნიშნულ პირთან დაკავშირებით გამოძიება და ის ადამიანები რომლებიც დააკავეს ხო ამ მუხლით არ უნდა დაეკავებინათ ამ ადამიანებმა აწამეს 3 სხვადასხვა ტერიტორიაზე ცემეს პაპუნა და პაპუნა არის ძალადობის მსხვერპლი, პაპუნა არის წამების მსხვერპლი და აუცილებელი რომ გადაკვალიფიცირდეს და წამებით მუხლის იყოს ყველა დაკავებული, არა მხოლოდ ის 6 ადამიანია, არამედ კამერებში ჩანს რომ უფრო მეტი ძალადობს და ყველა პირი უნდა იქნეს დაკავებული. მოძიებაში და ქალთა და მცხეთა-მთიანეთის საოლქო პროკურატურაში მიმდინარეობს სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტების მუხლით 333 მუხლის მესამე ნაწილით, რაც ჩვენ მიგვაჩნია რომ არ არის ზუსტი კვალიფიკაცია იმ ქმედებებისა, რომელიც ჩვენ ვნახეთ, მინიმუმ ჩვენ სახეზე გვაქვს არაადამიანური და დამამცირებელი მოფრობა და მიგვაჩნია რომ წამების თვალსაზრისითაც ეს მათი ქმედებები და ის მოქმედებები, რომლებიც პოლიციის თანამშრომლობა კანონით განახორციელეს ადგილზე, ასევე ამ თვალსაზრისითაც არის შესაძლებელი. პაპუნა ლოცულაშვილის შემთხვევაში სისხლსამართლებრივი დევნა დაიწყო მისი დაკავებით, მიუხედავად იმისა, რომ დაკავებიდან გათავისუფლდა, სამართლებრივად აუცილებელია, რომ მის მიმართ სისხლსამართლებრივი დევნა შეწყდეს. ის რომ დღეს პაპუნა ლოცულაშვილს აქვს ბრალდებული სტატუსი, უბრალოდ არის დაუშვებელი და ძალიან უსამართლო იმის გათვალისწინებით, რაც მოხდა. ცნობისათვის გორში ეგრეთ წოდებული კომბინატის დასახლებაში სამართალდამცავები 2 პირს ფიზიკურად გაუსწორდნენ. განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებების უკანონო შეძენა, შენახვისა და რეალიზაციის ხელშეწყობის ბრალდებით სხვადასხვა დროს აჯარაში 3 პირი დააკავეს. სამართალდამცველებმა ბრალდებულების პირადი და დროებითი საცხოვრებელი სახლების შხრეკისას, ასევე სხვადასხვა ადგილიდან ნივთმტკიცება დამოიღეს განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებები, მათ შორის მეფედრონი და მეტადონი. გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 260 და 260 კვარტა მუხლებით მიმდინარეობს, რაც 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს.
საქართველოდან უცხო ქვეყნის 86 მოქალაქე გააძევეს. ქვეყნიდან გაძევებული არიან თურქეთის, რუსეთის, ინდოეთის, თურქმენეთის, კენიის, ნიგერიის, ჩინეთის, აზერბაიჯანის, ფილიპინების, ბანგლადეშის, ეგვიპტის, პაკისტანის, სუდანის, ერაყის, ყაზახეთის, უზბეკეთის და სხვა სახელმწიფოების მოქალაქეები. მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად გაძევებულ პირებს ქვეყანაში შემოსვლის აკრძალვა დაუწესდათ. გამოვლინდა დიდი ოდენობით ხე-ტყის მოპოვებისა და ტრანსპორტირების ფაქტი. გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს ინფორმაციით სამართალ დამმრღვევმა 42 კუბურ მეტრამდე უკანონოდ მოპოვებული წიწვოვანი სახეობის სამასალე მერქანი სოფელ ხელედში სახელმწიფო ტყის ტერიტორიაზე დაასაწყობა, ხოლო შემდეგ პირად მფლობელობაში არსებული მაღალი გამოვლობის ავტოსატრანსპორტო საშუალებით ცდილობდა ტრანსპორტირებას. ვინაიდან საქმე შეიცავს სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, მასალები გადაიგზავნა შესაბამის საგამოძიებო უწყებაში. უკანონოდ მოპოვებული და დასაწყობებული ხე-ტყე, ასევე სპეცტექნიკა და სატრანსპორტო საშუალება გადატანილია ლენტეხის სოფელ ლესემის საქმიან ეზოში. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ინოვაციურ სივრცეში უნივერსიტი პირველი საჯარო ლექცია სკოლის მოსწავლეებისათვის ჩატარდა. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის რექტორი ვახტანგ ცაგარელი და ქუთაისის მერი დავით ერემეიშვილი ანდრია რაზმაძის სახელობის ქუთაისის 51-ე ფიზიკა-მათემატიკის საჯარო სკოლის მოსწავლეებს შეხვდნენ. ვახტანგ ცაგარელმა მოსწავლეებს გააცნო კიუს საერთაშორისო საგანმანათლებლო პროგრამები და ამასთანავე სტუდენტური ცხოვრების, გათვლითი პროგრამებისა და კარიერული განვითარების შესაძლებლობებზე ისაუბრა. გაიმართა პირველი საჯარო ლექცია თემაზე ახალგაზრდული პოლიტიკა, მიღწევები და გამოწვევები, რომელიც შეთავაზებული იყო ქუთაისის მუნიციპალიტეტის მერის ბატონი დავით ერემეიშვილის მიერ. დამცველი საზოგადოება დაკომპლექტებული იყო სკოლის მოსწავლეებისგან და სტუდენტებისგან. ჩვენი მედიატიკა, ჩვენი სივრცე ყოველთვის მზად იქნება უმასპინძლოს მსგავსი კალიბრის და შინაარსის ღონისძიებებს. საჯარო ლექციის ფარგლებში ქუთაისის მერი დავით ერემეიშვილი მოსწავლეებს მუნიციპალიტეტის ახალგაზრდული პოლიტიკის ძირითად მიმართულებებზე ესაუბრა. შეხვედრა ინტერაქციულ რეჟიმში წარიმართა. მოსწავლეებს შესაძლებლობა ჰქონდათ აქტიურად ჩართულიყვნენ დისკუსიაში და მათთვის საინტერესო კითხვებზე ამომწურავი პასუხები მიეღოთ. ჩვენ შევპირდით ჩვენს ახალგაზრდებს, რომ ამ სივრცეში ყოველთვის გაიმართებოდა საინტერესო შეხვედრები. დღეს შევხვდით ჩვენი ქალაქის ახალგაზრდებს, გავაცანით როგორც მერმა გავაცანით ქუთაისში მიმდინარე პროექტები, ვისაუბრეთ იმ ახალგაზრდულ პროექტებზე, რომლებზეც უკვე წლებია ქუთაისის მუნიციპალიტეტი მუშაობს და რაც დავგეგმეთ ამ ბოლო პერიოდში სიახლეები ჩვენი ახალგაზრდებისათვის. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ახალ ცენტრში გაიმართა საინტერესო შეხვედრა ქუთაისის მერთან, სადაც მივიღეთ ინფორმაცია სხვადასხვა შესაძლებლობებზე და სტიპენდიებზე. მე პირადად ამაც ინფორმაცია მქონდა, რადგანაც წინა წელს მივიღე ქუთაისის მერიის ბანაკში მონაწილეობა, მაგრამ ამ შეხვედრის შედეგად უფრო ამომწურავი ინფორმაცია მივიღეთ ახალგაზრდებმა. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის ახალი ინოვაციური სივრცე ქუთაისის ცენტრალურ ბულვარში ცოტა ხნის წინ გაიხსნა.